Ძიმე სოციალური ფონი, ეკონომიკური ვითარება და ოკუპაციის ტვირთი ეს საკითხებია, რომელზეც გორისა და კასპის მაჟორიტარმა დეპუტატმა პარლამენტში გიორგი ხოჯევანიშვილმა საკანონმდებლო ორგანოში სიტყვით გამოსვლის ასისაუბრა. ხოჯევანიშვილის თქმით მოქალაქეებს აქვთ სამართლიანი განცდა, რომ ხელისუფლება მათზე სათანადოდ არ ზრუნავს და სხვა ვიწრო პოლიტიკური დღის წესრიგით არის დაკავებული. Გორისა და კასპის მაჟორიტარმა ჩემი გამოსვლა მინდა დავიწყო იმ კონკრეტული საკითხებით, რომელიც დღეს აქტუალური და მნიშვნელოვანია ჩვენი მოქალაქეებისთვის. დღეს ჩვენს მოქალაქეებს აქვთ სამართლიანი განცდა, რომ ხელისუფლება მათზე სათანადოდ არ ზრუნავს და სხვა ვიწრო პოლიტიკური დღის წესრიგით არის დაკავებული. არავისთვისაა სიახლე, რომ ძიმე სოციალური ფონია შექმნილი ქვეყანაში და ამას კონკრეტული საქმით რეაგირება სჭირდება. ეკონომიკურ ვითარებას ოკუპაციის მძიმე ტვირთიც ემატება. სამწუხაროდ გრძელდება უკანონო ბორდერიზაცია, ამჯერად უკვე ქარელის მუნიციპალიტეტში. Და ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს საოკუპაციო ხასთან მცხოვრები ჩვენი მოქალაქეების ურთულესი ყოფა. გიორგი ხოჯევანიშვილის სიტყვით გამოსვლასა და მის გადაწყვეტილებას მართველი გუნდის დატოვების შესახებ კასპში რიგითი მოქალაქეები ეხმაურებიან. გამოკითხულთა ნაწილი დეპუტატის გადაწყვეტილებას მიესალმება, ნაწილი კი ფიქრობს, რომ პარტია არ უნდა დაეტოვებინა. კარგი ხნას უყველამ უნდა დატოვოს ეს ქართული ოცნება, კაცო. რა წარმოადგენენ ის ფინარია? ეკონომიკა არ არის უმუშევრობა, ხალხის გადინება, ეს ეპიდემია ხალხი დაერთო ისა, რა საკეთებენ, აი რა შეღავათი გააკეთეს. არაფერი. თუ დგაზდა იყო ამ ოცნების გვერდზე, ბოლომდე უნდა გაყოლიყო ამ ოცნებას. ახლა აქ დატოვა იქ გადახვიდა, იქ გადახვიდა, მე პირად არ მიმაჩნია მიზანს შეწონილად. და არასტორი გადაწყვეტილება იყო. ყველას ფიქრობთ, ხმა ქართულ ოცნებას მისცა ხალხმა თუ გიორგი ხოჯევანიშვილს? ოცნებას მისცა ხალხს, ოცნებას. ბევრი წაიკესება ახლა. ფლატიმაც რომ აი ეს არაკეთებს. ესდება, ყველაფერი კეთდება, მაგრამ თუ რა უნდა ყველაფერს? ეს ხოთაშორს დიდი იმედი ქონდა ხოჯევანიშვილისა და თითქმის უმეტესობა ხმამისა და არ ვიცი ხოლმე რას ფიქრობენ და რა გადაწყვეტილებას მიიღებენ, არ ვიცი. რას ფიქრობთ, ქართულ ოცნებას მისცეს თუ გიორგი ხოჯევანიშვილს? ორივეს მე მგონი. თავი ალბათ თავისი არჩევანი რაც იყო ისე გააკეთა გენოცვალე, ჩვენი გადასაწყვეტი არ არის. ჩვენა ვინ აკითხავს რამესა? ჩვენა ვართ მონები. რატომ ფიქრობთ ასე? მარ უღარ ვიფიქრო, აბა, ვინ აკითხავს რამესა, ვინ აკითხავს? ცნობისთვის გიორგი ხოჯევანიშვილმა ქართული ოცნების დატოვების შესახებ განცხადება 14 აპრილს გააკეთა. იგი პარლამენტში დამოუკიდებელ დეპუტატად დარჩა.